შემდეგ ის თომარი მუსიკოსი ქალბატონი ციური გარუჩავა ქალბატონი ციური 2001 წელს აღიარეს წლის ქალბატონად ამერიკის ბიოგრაფიის ინსტიტუტმა და საზოგადოებრივი მოღვაწეობისთვის მას ძალიან დიდი მადლობა გადაუხადეს. დაგველოდეთ საინტერესო სტუმართან ერთად. Დაბრუნდით ძვირფასო ტელემაყურებლებო და მოგესალმებით ქალბატონ ციური, დიდი მადლობა მომბრძანებისთვის და ჩვენი გადაცემის თემა დაუბრუნდეთ სოფელს. მოგესალმებით, მადლობა მომბრძანებისთვის. და თქვენ ძალიან ბევრი უსმინეთ ეთერს გარეთ, ჯერ ჩვენ ვისაუბრეთ, ვიკამათეთ, შემდეგ სტუმართან ერთად. თქვენ რას ფიქრობთ ამ თემასთან დაკავშირებით? დაუბრუნდეთ სოფელს? დაუბრუნდება თუ არა ადამიანები თავის დროს უკვე სოფელს? მალე იქნება თუ გვიან ეს ყველაფერი? პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ მოპატიჟებისთვის. მადლობა მომბრძანებისთვის. დიდი მადლობა. Da, მე პროფესიით მუსიკოსი ვარ, იცით თქვენ ეს. Არა ვარ აბსოლუტურად ლიტერატურასთან კავშირში. Არც სოფელთან, მეხუთე თაობა ვარ თბილისში. მაგრამ მოხდა სასწაული, როდესაც წავიკითხე პირველი წიგნი რუსულად 97 წელს. Ну, ვიფიქრე, რაღაცა საოცრება ხდება. მე მეოთხე წიგნამდე მე ლიტერატურა. ვლადიმირ მეგრელს ანასტასიაზე. დი. ხო და მეოთხე წიგნამდე რომ მივედი, მე ველოდებოდი, როდის გამოვიდოდა, ანუ იწერებოდა იმ პერიოდში ეს წიგნი. აი მეოთხე წიგნი რომ წავიკითხე, გადაწყვიტე რომ აუცილებლად უნდა თარგმნილიყო ქართულად და ქართველი უნდა გაცნობოდა ამ ფილოსოფიას. ეს არის სიცოცხლის, ცხოვრების, ბავშვების აღზრდის და სიყვარულის სივრცის შექმნის ფილოსოფია. რომელსაც ქართველი ოდითგანვე ფლობს და გენეტიკაში უძის ეს. თვითონ სიტყვა გეორგიანელი ეს იმას ნიშნავს, ჩვენ მიწათ მოქმედებით. ხო? ანუ ეს კოდი გვიდევს. ჩვენმა წინაპრებმა დღემდე შემოგვინახეს ჩვენი ქვეყანა, ეს პატარა ქვეყანა, ღვთიმოძებული, ხო? ხო და აქედან გამომდინარე, ჩვენ უნდა გავიხსენოთ ის, რაც ვიღავით. Da, ის დიდი სიყვარულის კოდი, რომელიც ჩვენ გვაქვს ჩადებული და ეს ესეა და რომ უნდა გაფრთხინდეს საქართველოს, ანუ უნდა გაფრთხინდეს აქედან. მიწას უნდა დაუბრუნდეს, თავისი მამული უნდა დაიბრუნოს, ანუ ყოველმა ჩვენთაგანმა უნდა დაიბრუნოს მამული, თავისი სიყვარულის სივრცე, რომელიც ჯერ კიდევ დღემდე შემონახულია საქართველოში. არც ერთ ქვეყანაში ესე არ არის, როგორც საქართველოში. აი დღეს 80% რომ გავიდეს თბილისიდან და სხვა ქალაქებიდან, ბათუმიდან, თუნდაც ქუთაისიდან, ხო? 80% იქ სახლი აქვს. ეთრამეს ვიტყოდი. მე მინდა ვთქვა, სახლი აქვს. თითაც ძალიან არის დაკარგული, აი უყვართ ეს სოფელი და აღნიშნავენ ამას და მოკლედ. მე მგონი იმავე პროცენტით აი იზიზღება და ვერიტარდა. რატო? არა, ვერ დაგეთახმები თამაში. ნამდვილად არ ეზიზღება, პირიქით უყვართ. უბრალოდ როგორ არის, იცი? ანუ და თავის აღნიშნება. არა, არა, როგორ არ უნდა დაღნიშნო. ყველა მიდის, აი მომისმენთ, ყველა სოფელში მიდის დასასვენებლად, ქართველი გასაკუთრებით. სულ ყველა მიდის. ანუ ის რაღაცა პერიოდი იქ იღებს უხვს. მე რა ჩამოდის და უბრალოდ ცნობიერება ოდნა შეუცვალეს ადამიანებს. კალოდიციური და ძალიან დიდი ბოდიში. ანუ ეს ძალიან დიდი ბოდიში. არა, ძალიან დიდი ბოდიში. არა, ერთ რამეს გეტყვით. თქვენ ბძანეთ რომ თქვენ ხართ ხუთი თაობა. წაიკითხეთ ეს წიგნი. აი რა მოხდა თქვენში? ანუ რა იყო ეს? ეხლა მე გეტყვით. მე გავიზარდე საკუთარ სახლში, რომ ის არა, ქალბატონმა რო თქვა, რომ ჩამოვიდა. მე საკუთარ სახლში გავიზარდე და 600 კვადრატული მეტრი თბილისში მქონდა ეს საკუთარი ეზოკარი, ასე ვთქვა. მაგრამ წვერში მეც მქონდა, მე სამინისტროში მუშაობდი კულტურის 20 წელიწადი და წვერში მეც მქონდა ნაკვეთი, მაგრამ მომცეს ეს ნაკვეთი, ვერაფერი ვერ ვიგძენი მართალი გითხრათ ახლა. წვერში და არც მიმიხედია მე ამისთვის, მაგრამ მოხდა დრო, აი ამ ციკსო გადავეყარე. მივხვდი რომ ადამიანის ფუნქცია სულ სხვა რამეა. ღმერთთან კავშირი აბსოლუტურად სხვა რამეა. ანუ ბუნებასთან კავშირი არის ღმერთთან კავშირი. ანუ ჩვენი მარადისობა ჩვენს შთამომავლებშია და ჩვენი სიყვარულით მათი აღზრდა
მათ კიდევ თავიანთი შთამომავლობის აღდგმა ცარიელ, აი შენს სიფრთეში. ეხლა ერთ მარტივ მაგალითს გეტყვით. აი ძაღლები უყვართ ხო სახლში ყავთ. პატარობიდან რომ გაძიან ხო უყვარს იმ ძაღლს. ცხოველს ხო? აღარ იზრდება თავის პატრონს. ცოცხალი ასება ამ მცენარეს. შენს ეზოკასში, შენ რომ მოული მცენარეს, შენ რომ გაზრდი, ის შენ კვატრონობს, მას შენ უყვარხარ და თავისი სიყვარული სულს გამოხატოს იმ ნაკობით, რაც შენ უნდა დააგემოვნო. გამიგვიჩურე, მე მინდა მაყურებელს და მე მინდა ორივე ჩემ თანაწამყვანს უთხრა, რომ დღევანდელი თემა დაუბრუნდეთ სოფელს. მე მინდა გითხრათ, რომ ქალბატონ ციურისთან ვიზიტის დროს მომივიდა ეს იდეა და მე ეს წიგნი დაახლოებით 5 წლის წინ წავიკითხე თქვენი ნათარგმნი და აი დღევანდელი გადაცემის თემის იდეა წამოვიდა თქვენგან, მე ამისთვის ძალიან დიდ მადლობას გიხდით და საერთოდ ძალიან საინტერესოა ამ წიგნში, ნუ მე ვიცი, ბოლო ორი წიგნი არ მაქვს დაკითხული და მაინტერესებს აი ეს რეცეპტი, აი როგორ შეიძლება ადამიანი გადავიდეს ერთი მდგომარეობიდან მეორეში. გასაგებია, მე აუცილებლად უნდა კითხო და მაინტერესებს, მე დღეს ვარ ტელევიზიის თანამშრომელი. რეგიონში არ არის იმ დონეზე განვითარებული ტელევიზია, დაუშვებნე რომ წავიდე. აი როგორ შეიძლება შევუწყო ეს ყველაფერი ისევ უნდა ეხლა რამიდან გითხრათ, მე გერმანიასთან მქონდა 15 წელიწადი ურთიერთობა, ანუ ჩემი შვილი და შვილიშვილი იქ არიან. ჩემმა შვილმა იქ დაამთავრა ჰაიდელბერგის უნივერსიტეტი, შვილიშვილიც ბერლინში სწავლობს. მე 5 წელი აქ იყო, ჩამოვიდა აქ იმუშავა ჩემმა შვილმა, მე ისევ დაბრუნდა გერმანიაში. ანუ მე მქონდა ეს ურთიერთობა. პირველი რას ხალში მომხდა იქ და სხვა შორის ყველაზე უფრო დაალაგებული ქვეყანა გერმანია, ის გერმანია მთელს ევროპაში. ანუ თავისი პედანტურობით, ასე ვთქვათ. სოფელი და ქალაქი არაფრით განსხვავდება იქ. ანუ სოფლის მოსახლეობა, მაგალითად დოსერჰაიმი ჰაიდელბერგთან ახლოს მდებარეობს, მე რომელიც კარგად ვიცი. მისი ამ სოფლის ფუნქცია არის ყურძნის მოყვანა. ყველას ვენახები აქვს აბსოლუტურად, მაგრამ იქ არის რესტორნები, კაფეები, კინო, თეატრი, სულ ყველაფერი, აი ქალაქური ტიპის თავიდან ბოლომდე არის ქალაქური ტიპზე, მაგრამ აქვს ესე იგი ეს თემი თავ სულ ყველას აქვს თავთავისი ნაკვეთი, სადაც ყურძენი მოყავს. იცით რა შეასაქმე? არც ერთი არ ცხოვრობს დიდ ქალაქში ესე. არავის არ უნდა იქ და მე მივხვდი მაშინ, მე ხა ფოლკლორთანაც ქონდა კავშირი თელი საქართველოს გიორგიეთის კავშირი აქ რომელიც მადლობა შემოგითვალა. დიახ, მადლობა ძალიან დიდი, სპეციალურად და ფოლკლორმაც ძალიან დიდი როლი ითამაშა. იცით რა არის? სოფელში უნდა აღდგეს ის ინფრასტრუქტურა. მეტი არაფერი არ ჭირდება სოფელს. ადამიანი რომელიც ჩამოდის და ის ახალგაზრდობა ქალაქში, მას უნდა გართობა. მხოლოდ ამისთვის ჩამოდის, რომ კინოში დავიდეს, თეატრში დავიდეს, რაღაც არა, ეგ სხვა, არა, მე არ მიგულისხმიათ, თავისთავად სწავლისთვის ჩამოდის, ჩემო კარგო, მაგრამ აგრონომი რომ არის, მაგალითად აგრონომიულს დაამთავრებს, აღარ უნდა დარჩეს თბილისში, უნდა დაბრუნდეს ის სოფელში, იმიტომ რომ მისი სპეციალობა ეს არის. ექიმი რო იქნება, ხო, იმ სოფლიდან გამოგზავნილი, ექიმი ჭირდება იმ სოფელსაც, უნდა დაბრუნდეს ის თავის მშობლიურ სოფელში. მუსიკოსი ჩემნაირი, რომელიც დაამთავრებს აქ კონსერვატორიას, საბუნდოს ან პიანისტი იქნება, ნუ ჩვენ სავითხო, დაბრუნდეს უნდა და ადგილზევე შეასწავლოს ის ჩემო კარგო. ამაზე მაქვს ლაპარაკი. რა საკვირველია? ესე იგი რა შეიძლება საქმე? ესე ჩაუნერგეს ადამიანებს, რომ სოფელში შრომა იქ ალბათონმას და ჯოჯოხეთურა, ესე იგი ის არისო, ძიმიაო, ეს ჯოჯოხეთურის პოელია და გეტყვით რატო. მარტივად ვიტყვით, ნებისმიერი სამსახური მძიმეა. როგორ ფიქრობთ თქვენ, ახლა პროფესორი სამსახური მძიმე არ არის? არა, მძიმე შეიძლება არის, მე კი არ გამართები თუ კაცო. არა, მესმის. მიწასთან მუშაობა. აი, კიდევ ერთხელ გიმეორეთ, პროფეს მიშევადრეთ ახლა. კი, ჩვენი საქმიანობა ძალიან რთულია, ძალიან შომატევადია, ყოველდღე ეთერში ჯდომა, 3 საათი მანძილზე რაღაც ტვინის მომ, მაგრამ ვერ შეეძლო. გონებრი, ერთი. არა, ეს მე მინდა შეგამართოთ თუ კაცო. ყველაფერს აქვს ხომ გონებ არ ფიქრობ. არა და კიდევ ასჯერ არა.
გონებრივი შრომა რთულია, ფიზიკური შრომა რთულია. აი ეს მათანიშაზო მე საკუთარ შრომას პატრონს არც შეიძლება ეხლა გეტყვით მე თქვენ. გონებრივი შრომის შემდეგ ადამიანი მიდის და ფიზიკურად აკეთებს რაღაცას რომ განიტვირთოს და დაისვენოს და ფიზიკური შრომის შემდეგ აი ეს შეთავსება, ეს ჰარმონიულობა უნდა იყოს, უნდა მოვიდეს და სულიერი საზრდო მიიღოს. მაშინ აღარ იქნება არაფერი რთული. ვიც პროფესორი მე მაგალითად სოფელში რომ წავიდე ახლა, ხო? ჩემთვის ასაკურველი ბარის დაჭერა რთული იქნება. ჩემთვის ძალიან იონია როიალთან ქვეშა როიალთან აგარაკი აგარაკზე იმუშავეთ ბარით. რა საკურველია და გიწვიდე რა საკურველია რთული, მაგრამ მე პროფესიონალი არა ვარ, მაგრამ ვიც პროფესიონალია, ის ძალიან შეიძლება მარტო შევწოთ, იგივე თქო, ვითომ ბარი უჭერდა შეიძლება მაშინ დაწერო წიგნი. მაშინ ძალიან კამპანი გაქვს შეუძლია არ შეუძლია. Ar შეუძლია. Ის იცით რა არის? Კიდევ ერთი. Ара, შეუძლია ზე არ არის. ძნელია თქო. Ара არის ძნელი. Араფერი არა პროფესიონალისტთან, араფერი არ არის ძნელი. Ну თქვენ თუ მიუძგები. Ჩვენ თუ ეს მიუძგებით, მაკარო. Ძნელია. Ეხლა ერთი რამე. Араფერი რთულია. აჯაფსანდალის გაკეთებაც რთულია. Აი ეხლა ერთ რამეს გეტყვი. აი პომიდორის დარგვა. აი ეს ხო დავრგე, მაგრამ მე როცა ჩავედი რაიონში და ჩეკიას ვეძახით, ჩვენ არ ვიცი. მოვთოხნე, მე მოვჭერი ეს, მომეჭრა. ანუ რთულია. თუ შეიძლება რაც არ იცი, რაც აკვირველია რთულია. ეხლა მე გეტყვით იქ, რატომ ჩამოდის მეთქი ამას გეცდეთ. მას თუ ის ეს ინფრასტრუქტურა ექნება, ის აღარ ჩამოვა. ჯერ ეს ერთი, მოდი აქედან დავეთქო. სოფელი ქართულად სოფელს არ ნიშნავს. აი ეს მარტო აი ეს პრიმიტიული სოფელი არის ქვეყანა, სამყარო. ქართულად. სოფელი არის ძირი და ძილი. ანუ ფესვები, აი ხე წარმოიქმნება, სოფელი არის ფესვები. ქალაქი არის მისი ლარჯი, დოტი. თუ ფესვი არ იქნა ჯანმრთელი და თუ ფესვები არ იქნა მყარი, ვერ იქნება ეს ქალაქი ესეთ. ეხლა ქალაქში არ უნდა იყოს ესეთი ცხოვრება. ქალაქი უნდა იყოს მეცნიერებისთვის, ნუ ინსტიტუტებისთვის ასაკურველია ზოგადად, აი ესეთი და თვითონ მომისმინეთ კარგი, ეს თქვენს იმაზე მინდა, ზერაზე რო გაგი. დღეში რამდენჯერ გჭირდებათ ჯანმრთელი? საკვების მიღება. Сум цире сами, ауцилеб, ара, ну, ехла ауцилебелия, ხო? Сум цире. თქვენ ზოგადად, ара, კითხულობ ყველას ეს იქნება. Сум цире სამჯერ. Ану, თქვენ სამჯერ უნდა იყვებოთ, ეს უნდა მოვიდეს სოფელში. თქვენ თუ ეს არ გექნება, თქვენ ვერ გონებრივი შრომით ვერ იზრუნებთ, ვერაფერს ვერ გააკეთებთ. Ану, ძირი და ძირი საკვები უნდა იყოს, ხო? ეხლა ყველამ თავის საქმე უნდა აკეთოს. რაკნეს, იცით, სოფელი უფრო მაღალი საფეხურია ვიდრე ქალაქი. დამიჯერეთ. ბევრად უბრალოდ დააკნინეს, იმიტომ რომ გზები არ გააკეთეს და დააკეთეს ყველაფერი ამ საბჭოთა კავშირის. ეხლა უკვე ნელდება იწება. ეხლა რაშია იცი საქმე? ის სოფელი კი არ არის კაცო. ის ბრძენთა ბრძენია. მან ჩვენზე მეტი იცის, იცი? უბრალოდ მან უნდა დაიხსენოს ეს და მოჩა და გათავდა. თუ იქ ექნება ის კინო, ის თეატრი, ის მუსიკალური სამყარო, ის სულიერი, ხო, რა უნდა მას ქალაქში? ჩამოვა უბრალოდ და თვალიერებს ერთხელ შევა იმე მაშინ რა გაღაც მოივლის და ვეღარ გაჩერდება აქ წავა. ეხლა ეზოკარზე მინდა გითხრათ რა, რატომ არის კარგი? აი ხა ქალაქი დიდი გასხვავდება. არ დაფიქრებულა უბრალოდ არავინ. ქალაქში ცხოვრება არის ჩვენ აი ნებაყოფლობით ვზივართ კამერებში. ხო, კამერებში. რატომ? ნე, იმიტომ რომ კორპუსებში ვზივართ, სადაც კედელი ჩვენი არ არის. კედელი იატაკი ჩვენი არ არის. კედლები ჩვენი არ არის. ჩიტებივით ცაში ვართ. ხო? ჩვენი ადგილი მიწაზეა. თევი არა გვაქვს, არ დავფრინავთ, უნდა ვიაროთ. ამ დროს ცაში ვარ. თუ რაღაცა მოხდა, უნდა გადმოხდე და დაიღუპო. ხო მართალია? შენ როცა სოფელში ხარ, შენს მიწაზე ხარ, არ დაგახარ. ჰაერის უცაგავს. ნაგავს წინ არავინ არ დაგიხდეს. ქალაქში სიბინძურია, იმიტომ რომ ეხლა აი და ამაში სამჭიქა წყალს ჩას ხარ? სამჭიქას ერთ ჩას. ის ქალაქი ამდენი ხალხი როა, სუნთქავს, ნახშირორჟანს სიბინძურეს. გაბრიელო, უკვე უცხოეთში. ხო, პრესტიჟულადაც კი ისრება ქალაქგარეთ ცხოვრობს ყველა. სულ ყველა ცხოვრობს ქალაქგარეთ, ვინც ქალაქშია. ვინც ქალაქში შრომობს და მუშაობს.
Anu, ქალაქი არის საშრომი, გონიერი, გონიერი საშრომი ადგილი, გონის. Sopeli არის fizicul და გონი. Dar nu მოხდა ისეთი არეულობა, ამ ყველაფერში რომ გაქრა სოფელში მოსახლეობა, გაიგეს ბუნები, იყიდეს ქალაქელებმა, ყოველთვის ანუ იძახენ ქალაქელებს, დამდო საპირისპირო ხდება. ქალაქელი ყიდულობს და სოფლის მოსახლეობა ჩამოდის ასე. სულიერებას ჩამოაცილეს. ამიტომ არის ჩვენი პატრიარქი, რომ ჩვენ უგაურწელზე მეტია განსაკუთრებით საუბრობს, რომ უნდა დაბრუნდეს სოფელს. Აუცილებლად მე სხვათა შორის ეს ციგნი ეს ხუთ ტომი მეუტანე პატრიარქს პირველად რომ გამოვეც პირველად 2004-ში იყო მაგრამ აი მეორეც რომ 2004-ში რომ გამოვეცი თვითონ და გამერიდა ვერ გავყიდე და გაგაჩუქე მე მეხვდი რომ გაჩუქება ამ 500 არის უნდა იყიდონ რომ თვითონ დააფასონ რომ მეუტანე გაუხარდა პატრიარქს ძალიან პრინციპში რასაც პატრიარქი ქადაგებს თითქმის ეს წერია ამაში. აი ბამ ეს არის სამაგიდო წიგნი. ეს ბატონო მაყურებელი ხოს ეთერში არ გიგებს კითხვა. და კარგი გავაგზავნე შემდგომ. მოგესალმებით ეთერში ხართ. სამწუხაროდ გაიქიშა წიგნებზე რომ ვისაუბროთ, იგივე სამაგიდო წიგნი რომელზეც საუბრობ და ეს მე ეს ერთ იგივეა. ეხლა ეს არის ანუ ამაში არის ხუთი წიგნი, აი ეს. აა, გაერთიანებული. რო ერთი ყოფილიყო. ეს თვითონ, ნუ ესე იგი უფრო მეტი ფასეჯეს ცალცალკე რო იყიდო და ეს კიდევ უფრო იაპირო ყოფილიყო ქართველისთვის, ძალიან მიყვარდათ უკვენან. ძალიან მიდა მე რაც ვიცი, თქვენ ყველა მიცოდეთ. და თქვენ პირიქით, ესე იგი კიდევ უფრო მეტი სულვილი გაგიშთეს, განათლებულები იყოს, დაიბრუნოთ ის თქვენიცო ქენში ესწოდა მე ვერ გასწავლე. ძალიან დიდი მადლობა. ხოდა ნამდვილად ესია, მე მხოლოდ ეს მომძრავებდა, მეტი არაფერი. და ციგზე რო გვესაუბრო. და ციგში ეს ეს არის გარდეგილი, ეს გარდი. ეს არის ანასტასია, რომელიც ცხოვრობს აიგაში, ციმბირში, ღია ცისქვეშ. ის შეხვდა ადამიანს რუს მეწარმეს, რომელიც ჩავიდა სრულიად შემთხვევით, პატარა მე გამარჯობა კალოდი ციური საგარი გაგებაშო მადლობა და მე გული მიგზონდე ერთო ვითხოვდი საჩელებო შეიძინონ ეს ციგნი მაღალ ბიბლიოსის მაღაზიებში ბესტსელერის მაღაზიებში ნუ ბავშთა სამყაროში აი იმასთან რომ არის ლესელიძეზე ანუ ამ ორ ტომში არის მოქცეული 10 ციგნია ანუ მთლიანად მთელი ეს არის რა ქვია მოძღვრება ასე ვთქვათ ანუ ეს არ არის არც რომანი არც ბესტსელერი არ არის არც რაღაცა ეს არის სამაგიდო წიგნი მოძღვრება რომელიც წაიკითხავთ და ერთხელ რომ წაიკითხავთ მიუბრუნდებით მაგიდაზე დადებთ აუცილებლად და მე ამის მიხედვითაც მოგუგუნენ კიდე დაფიქსდებით ჩვენ თავისთავად ადამიანი დაფიქსდება მე ალბათ იმედია რომ შემომეხმიანებით და მე ვისაუბრებ ძალიან რომ ვერის რომ ხათას მე მეტიადაც აი ძალიან და თქვენ ვერ წარმოიდგენთ როგორ ამხელა დიდი მისია აქვს ქალს და გუთხით, მაშინ ვისაუბროთ, რა მისია ქალს ასეთი და ჩვენ მომატარებთ. ქალი ქალი არის სამყარო. ქალი არის ხელი სამყარო. ეხლა ვიგეთო, თვითონ ქართულ ენაში ძებს ეს და თვითონ ჩვენ არ მე ვიდახი რომ ქალი არის ძლიერი საერთოდ მამაკაცი. არა, ძლიერი არ არის მარტო. ქალი არის საფუძველი. ბიოლოგიური არსებობის. მაგრამ მამაკაცებს ერთი პრივილეგია გაქვთ და რატომ არის რომ ჩვენ საინტერესო არა პრივილეგია რომ ჩვენ მამაკაცებს რომ პირველ ადგილზე ვაყენებთ და თქვენ სულიერი სამყაროს აი ეს გამამაცებია იმიტომაც ქვია мама ამერც თქვენ ხართ ეს თქვენში სულიერი ძალიან გთხოვთ ყველას გუშიადარებს ყველანი აბსოლუტურად ძალიან ყველანი ამ თემას მე ვფიქრობ რომ არა იცით რა არის ჩვენ არ გავაკეთოთ ეს ის რაღაცა აი ხო არ გავაკეთოთ რატომ იცით არა რატომ იცით არა ნუ იცით ეგრე ეგრე ალბათ შეიძლება ითქვას ყველა ქალს ქალურის ქალური მომიდევს და მამაკაცმა გული არა მე ის რა თქვენ რომ ამ წიგს აი გიკითხავთ არა თქვენ რომ არა ალბათ მე რა მამაკაცი ქალს გულს არ ადგენს ნამდვილად და მაყურე
მსვლელი ხავს. მოგესალმებით ეთერში ხარ. მოგესალმებით ეთერში ხარ. გამარჯობა. თავი Vede, titon gamoitans dasvas, me dartsmul nebuli var. Aikva me magalitat ase vtkvat sulierat davde es, kho? Es mai tsigni aris sulier. Kho? Printsipshi. Sulieri azrulneba, ezoteruli azrulneba, tsigni. Gonieri azrulneba. Me ikhla gadatsvetili maqs aotsebat fizikuratats mitse magaliti. Anu me mtivar aotsilebat. Mohta, e sa sa ulic, mohta, hambe, zveri mohta, vite, gada ce mași. Ce mi score vași? Ce mi s-a gvareul? Ce mi s-a gvareul? Mi a cvițo de sa de hoda sulia, ce mi score vere, gavi gerom, ce mi-a mami de amit, ha, mi-a tot hoza, ce mi-a tot zis. Aris. Da? Scavucea de sopeli, aris, senacta. Da? Runca e ghesul, nu e signic, dar sulia ce întrebit, ce avida e signic. E citotomiza, un nahes, da mitres. Și unde da brunze, și sa gloare un rost. Da, apine da brunze. Auzile. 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 Madloba, cine bistuis, da, rabici, me picrov, a este tema romelic, me amahiva, romelic, este tema movitane, da, didi madloba, producere. Ne, tirame mi-a dat, ca să am da asumetra, ce resertirom, me mi-a dat, povisit, palpa, ghiaze. Dia centris aris ძალიან ai șuilivit reclama ze gavdi da ne mi da ara ne mi da ro signebi kias va chukupira didi matloba da amdo da amsaf es kvens u qelas daidiget tito tito so tsaikikhav an khuti tomi ak da mere damikapshetet da უღრმესი მადლობა, უღრმესი მადლობა ქალბატონ ციური. თვითფასო ტელემაყურებლები, ჩვენ გავდივართ რეკლამაზე და ჩვენი შემდეგი სტუმარი მამა თეოდორე გიგნაძე იქნება ჩვენთან სტუდიაში და ის მოგვიყვება თუ რა მნიშვნელობა აქვს ადამიანისთვის სოფლად დაბრუნებას.